მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დღის პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ წინაშია ლენორმანი. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანისგან ინფორმაცია, თუ რა ხდება თქვენგან შორს. რას ამბობენ თქვენზე? ზურგს უკან. ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? ვინ ნაღვლობს, ვინ ფიქრობს თქვენზე? აბა ვნახოთ, ვინ ნაღვლობს თქვენზე. ლენორმანი გაიშლება ორ ვარიანტად. ესე იგი, ვეკითხები ლენორმანს ასეთ შეკითხვებს: რა ხდება თქვენგან შორს? რა ხდება თქვენგან შორს? ეს თქვენი ცით რაში სიშორეზედაც არის საუბარი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიზედაც ვისაუბრებ. რა ხდება თქვენგან შორს? რას ამბობენ თქვენზე? ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? რაღაცა გაშორებთ, დიდი ბარიერი გაშორებთ იმ ადამიანთან. ნახოთ, აბა კიდევ განაგრძოთ. აი ნახეთ, შეხედეთ, დიდი ბარიერი გაშორებთ ჩემო კარგო და რაღაცა შეიძლება, აი ვიღაც ადამიანი ურევია, აი ამ ურთიერთობაში, რომელმაც მოახდინა აი დიდი ზეგავლენა თქვენს აი ასეთ დაშორებაში, აი ამ ბარიერის წარმოქმნაში. დიდი წვლილი მიუძღვის აი ამას, აი ამ პიროვნებას. ეს არის ქალი. ეს არის ქალბატონი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ თქვენ დაეშორებინეთ ერთმანეთისგან. ეს ურთიერთობა როგორი იყო თქვენთვის? ეს ურთიერთობა იყო ბედნიერების მომტანი თქვენთვის. და გეგმავდით კიდევაც ერთად ყოფნას მასთან ერთად და გესახებოდეთ თქვენი მომავალი ძალიან ბედნიერად, რომ არა აი ეს ქალბატონი. ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება ამ დროს, როგორ იყო თქვენს მიმართ. ვნახოთ მისი ინტერესი, აბა ვნახოთ თქვენს მიმართ მისი ინტერესი. რაღაცა გარკვეული პერიოდი მისი ინტერესი იყო დიდი. ისიც თქვენთან ერთად ძალიან ბედნიერი იყო, ძალიან ლაღი იყო. ხედავდა რაღაცა გზას თქვენთან ერთად, ბედნიერ გზას. და რამ შეუშალა ხელი, აბა ვნახოთ. კიდევ და კიდევ. აი ქალბატონი სად არის? აი შუაში. აი ეს. აი ამან ქალბატონმა შეუშალა ხელი თქვენს ურთიერთობას. მესამე პირი, რომელიც გამოჩნდა თქვენს ურთიერთობაში, ჩაშალა და მოშალა, მოარღვია თქვენი ბედნიერება. მოდით ახლა შევეკითხოთ, რას ამბობენ თქვენზე? რას ამბობენ თქვენზე? ენები ჩანს, მითქმა, მოთქმა. და როგორ არიან თქვენს მიმართ გამსვლელი ეს ადამიანი? თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს ენები და ეს მითქმა, მოთქმა. თქვენ ხართ ძლიერი პიროვნება, თქვენ გაქვთ თქვენი რეპუტაცია, თქვენი სახელი და მткиცეთ თქეხართ თქვენს ადგილზე, თქვენი ცით, თქვენი საქმე. მოდით ახლა ვნახოთ, ვინ ნაღვლობს თქვენს გამო. როგორ ხედავს ლენორმანი, ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? აი თქვენს ხელთ არის ეს გასაღები იმისათვის, რომ თქვენ გაიგოთ მისი ჭეშმარიტი, მისი ნამდვილი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენს ხელთ არის ეს გასაღები. თქვენ არ ინდომებთ რამე ეს? აი ნახეთ,
მისი მეგობრული დამოკიდებულება არის ასეთი ადამიანი, ვინც ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ მეგობრულად. უბრალოდ ეს უნდა დაინახოთ, ეს უნდა მოინდომოთ, ამისი ნება უნდა გქონდეთ. თქვენს ხელთ არის გასაღები, როგორც გითხარით, რომ დაინახოთ, გახსნათ კარები და ეს რაღაცა ბედნიერება, რაღაცა სინათლე შემოდის თქვენს ცხოვრებაში. აი ნახეთ, შემოკარგო. თქვენს წინაშია მართლა ნამდვილი ბედნიერება და ეს უნდა დაინახოთ. ესე იგი, აქ მოკლედ და კონკრეტულად რეზიუმეს სახით თქვენი წარსული, რომელმაც ძალიან გატკინათ გული და აი ეს წარსული და ეს ბედნიერება მოგიშალათ ქალმა, რომელიც ძალიან ცუდად ჩაერია ამ საქმეში და სავარაუდოდ ალბათ თქვენს პარტნიორს არ ქონდა სათანადო გრძნობები თქვენს მიმართ, თორე ასე ადვილად არ დაინგრეოდა თქვენი ურთიერთობა. კი ბატონო, ეს გასაგებია, ეს ურთიერთობა დაინგრა, მაგრამ თქვენს ხელთ არის ეხლა გასაღები, კიდევ აი კიდევ გიმეორებთ, რომ ეს ამ გასაღებით გახსნათ თქვენი მომავალი, და აღმოაჩინოთ აი ეს პიროვნება, რომელსაც მოაქვს თქვენ ცხოვრებაში, ბედნიერება. ხო, აი ეს იყო პირველი ვარიანტი, ძალიან ისე მოკლედ. მაგრამ ისე არ მინდა დავამთავრო ასე მალე, რამდენთანაც თქვენ ველოდებით. თქვენ ელოდებით ჩემგან კიდევ მეტ ინფორმაციას და მეც მინდა მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ეხლა უკვე ოშოძენ დაროს დავიხმარ. რა ხდება თქვენს თავს ეხლა? აბა ვნახოთ თქვენი შეგრძნებები ეხლა ამჯერად. რა ხდება თქვენს თავს ეხლა? როგორ ხედავთ ოშოძენ დარო? აბა ვნახოთ რა ხდება თქვენს თავს ეხლა. აბა როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ დარო? აი ასეთნაირად თქვენი ცხოვრება ამ ეტაპზე მიდის ძალიან ნელა, უსიხარულოდ, მაგრამ თქვენ ინარჩუნებთ რაღაც სულიერ ჰარმონიას. ეს ხელოვნურად არის თუ როგორც არის, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თქვენ ინარჩუნებთ სულიერ ჰარმონიას და ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენ გზას უხსნით, ესე იგი მომავალს, პოზიტივს, უკარგ იმედიანად ხართ თქვენი მომავლის მიმართ. აი რის იმანიშნებელიც არის აი ეს არკანი და სამყაროსთან დაახლოება. თქვენ ჩანს თქვენი სულიერი სიახლოვე სამყაროსთან, მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც მოხდა წარსულში. შემდეგ დავსვათ ესეთი შეკითხვა: როგორ ხედავს ოშოძენ დარო თქვენს პირად ცხოვრებას? პირად საკითხებს. პირად საკითხებთან დაკავშირებით. ნუ თქვენი სურვილი არის, რომ კავდეთ პარტნიორი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზე ხართ მარტო. შემოკარგო და ცოტა არ იყოს, განცდებში ხართ. გინდათ, რომ გვერდით კავდეთ პარტნიორი, მამაკაცი, რომელიც სულ იქნება თქვენს გვერდით, გესმით? აი ისეთი აღარ გინდათ, რომ აი მოდიოდეს და მიდიოდეს რა. ასეთი არ გინდათ. გინდათ თქვენ ერთგული ადამიანი, რომელიც თქვენს გვერდით იქნება. აი ეს არის ძირითადად თქვენი საფიქრალი ამ ეტაპზე და ძალიან ბევრს ვფიქრობთ. შემოკარგო, ისევ აი აქ ზომიერება დაიკავეთ, აი ეს თქვენი ზომიერება გამოგადგებათ აი ამ შემთხვევაში. შეინარჩუნეთ აი ესეთი სულიერი სიმშვიდე და ჰარმონიზაცია, ჰარმონიულობა, რომ მართლაც გაიხსნას არხები თქვენი პირადი ცხოვრების, პირადი ბედნიერების და რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში ბედი, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ, რამდენად რეალურია, რომ თქვენ ცხოვრებაში შემოვა ბედი. შემოკარგო, ნახეთ, იქნება პიროვნება, მაგრამ აქ ჩანს უფრო ფინანსური ინტერესების მქონე ადამიანი, მაგრამ ეს არ აუშავს. ეს ვნახოთ რა პერიოდით შემოდის. რა პერიოდით შემოდის?
რა პერიოდით შემოდის. Შეიძლება ითქვას, აი ამ ფინანსურად დაინტერესებულ პიროვნებას ჩანაცვლებს სხვა პიროვნება. Ანუ მალევე გამოჩნდება ისე, რომ შეიძლება ამასთან არც ქონდეთ რაღაცა ისეთი ინტიმი და ძალიან ახლო ურთიერთობა, მალევე აღმოაჩენთ. მალევე გამოავლენს ეს პიროვნება თავის თავს და თქვენ ცხოვრებაში ჩნდება აი ესეთი ძალიან თავისუფლების მოყვარე, ძალიან სიმართლის მოყვარე ადამიანი, ძალიან ვაჟკაცური პიროვნება, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. აი ისეთი, როგორც თქვენ გინდათ, რომ აი გყავდეთ გვერდით პარტნიორი, რომელსაც დაეყრდნობით გესმით, აი რომელსაც თქვენს პრობლემაზე გაესაუბრებით, თქვენს ადგილზე ლაპარაკებით გესმით და რომ აი სულიერ და ფიზიკურ სიმარტოვეს შეგივსებთ. აი ესეთი პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით. Да, ამ დროს თქვენი კმაყოფილება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ნახოთ, აბა. Ай თქვენი კმაყოფილება ჩემო კარგო. А სამყაროდან, მიწიდან, ყველანაირად თქვენი კმაყოფილება ჩანს, ყველა ტონეზე, ყველანაირად. Инда იანის ენერგიების შერწყმა და ну, რა თქმა უნდა, ყველა ურთიერთობაში, სადაც მართლა ნამდვილი ურთიერთობები აი გარის, კამათით, შელაპარაკებაც, ამის გარდა, ამის გარეშე ხომ არ არის ხო გრძნობა. Сул ძალიან ისეთი ძალიან უფერული გრძნობები წდება, ხო? Да კვდებათ. Амისათვის საჭირო ცოტა პატარა კინკლაობაც, რომ უფრო მეტი ლტოლვა, უფრო მეტი ინტერესი რომ გქონდეთ თქვენ. Ай ესეთი ურთიერთობა გექნებათ. Упро, ай ესეთი. Ай იცით როგორი, გველს თავისი მახრჩობელა უფრო უყარს, ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია გექნებათ, ისეთი ურთიერთობა და რაც თავარია, მყარი ურთიერთობა. Კიდევ რა შეიძლება ამასთან ვთქვათ, სამყაროს რამდენად მოსწონს თქვენი ეს ურთიერთობა. Ай ნახეთ. Თქვენ ხედავთ სამყარო როგორც სუფთა სულის ადამიანს, რომელიც ნაბიჯებს დგამს, ძალიან ძალიან მიამიტურ ნაბიჯებს, მაგრამ შეიძლება ითქვას სამყარო თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის, ის გეხმარებათ თქვენ და რას გიმზადებთ ნახოთ ახლა. Ай ნახეთ სამყაროს თანადგომა. Ай ნახეთ. Ай მიზნის მიღწევა. Мизнис მიღწევა ჩემო კარგო, თქვენ გამოიმარჯვებთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს საკითხი არის თქვენი პირადი ურთიერთობა, რაც დღეს ძალიან გაფიქრებთ. რაც დღეს ძალიან გაფიქრებთ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ძალიან შვენიერი და კარგი ინფორმაცია. შემდეგ ხო მეორე ვარიანტისთვის ნახოთ, აბა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. რა ხდება თქვენგან შორს? რას ამბობენ თქვენზე? ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? აბა ნახოთ. რა ხდება თქვენგან შორს? რა ხდება თქვენგან შორს? ვინ არის ეს? პირდაპირ ამოვიდა პარტნიორი მეორე ვარიანტისთვის. Партнёры, аба сайти ყურება ეს პარტნიორი. Сайти ყურება. ეს პარტნიორი ცდილობს რაღაცნაირად მოგარგოთ გასაღები, რაღაცნაირად უჭირს თქვენთან დაკონტაქტება, თქვენთან იქნებ დაბრუნებაც. იქნებ ეს დაპაუზებული ურთიერთობა და იქნებ ქონდა თქვენ ამ პარტნიორთან ურთიერთობა, მაგრამ დროებით არის დაპაუზებული. მოკლედ ის ფიქრობს რაღაც ისე დაბრუნებას თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. Да внахот, аба перспектива თქვენი ერთად ყოფნის. Ай ნახეთ, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩანს ამ ურთიერთობაში. რა თქმა უნდა, დაბრუნება ჩანს მისი. Ай ეს სამი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ, აი ეს ლამაზად როგორც არის დაწყობილი, შეგიძლიათ დასკრინოთ და გადაიღოთ ეს სამი არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ვიზუალიზაცია ამ თითოეულ არკანზე და ჩაღრმავება აი ამ ოცნებებში, როგორც გინდათ რომ თქვენ განვითარდეს ეს ურთიერთობა, ხომ გესმით? Да, ай უკვე იმ ასრულებულ თქვენ ოცნებებში რომ წარმოიდგინოთ თქვენი თავი. აი ეს არის ვიზუალიზაცია. რამდენადაც ჩვენი ფიქრები, ჩვენი ძალიან ისეთი რეაქტიული, ძალიან აქტიური ფიქრები ხშირად მატერიალიზდება, ახაც არ არის გამორიცხული რომ მატერიალიზდეს აი ეს თქვენი ფიქრები. რას ამბობენ თქვენზე? რას ამბობენ თქვენზე?
როგორც ყოველთვის, როცა ლამაზი ურთიერთობა არის, იქვე ჩნდებიან შურიანი ადამიანებიც. არ გაგიგვირდეთ, რომ შური შურმა გააფუჭოს რაღაცა პერიოდი ეს ურთიერთობა. შეიძლება ეხლა ამჯერად სწორედ შურით არის დაპაუზებული ეს თქვენი ურთიერთობა. აი, შურიანი ადამიანების ენერგია ძალიან ცუდად მოქმედებენ ამ ურთიერთობაზე. შეიძლება ითქვას, აი, მომაკვდინებლად და აი რომ კლავენ ურთიერთობას, არა ფიზიკურად, არამედ ურთიერთობების განადგურებას. გესმით, შურიანი ადამიანების თვალი, მათი ენა, მათი მოქმედებები ძალიან ცუდად მოქმედებს აი ამ ურთიერთობაზე. ამიტომ ფრთხილად იყავით, ილოცეთ, სანთელი დაანთეთ, რომ შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა. ვინ ნაღლობს თქვენს გამო? ნახოთ, აბა, ვინ ნაღლობს თქვენს გამო? ტყუილია ეს ვიღაცა, ვითომ თქვენ გაჩვენებთ, რომ ნაღლობს თქვენზე და მეგობრად გაჩვენებთ თავს. მე არ ვიცი ეს ვინ არის, ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება არ არის. აბა, ნახოთ, ვინც მეგობრად მიგაჩნიათ, შეიძლება ქალი იყოს, შეიძლება კაცი იყოს, თქვენ გონიათ, რომ ნაღლობს თქვენზე, მაგრამ არ არის მასზე. ამ პიროვნებას უნდიხართ თქვენ რაღაცა გამორჩენის მიზნით. და ფრთხილად იყავით, ყურადღებით იყავით უბრალოდ. ნახოთ, აბა, ამ პიროვნებას როგორ აღმოაჩენთ თქვენ და რას იზავთ. რამდენად ნაცნობია ეს პიროვნება თქვენთვის? რამდენად ნაცნობია ეს პიროვნება თქვენთვის? იცით ვინც არის, მაგრამ თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს პიროვნება. ვერაფერს. თქვენ ძალიან ძლიერი ხართ, ძალიან იცით ყველაფერი და შეიძლება რბილი იყოთ ხასიათებით და ძალიან ბუნჩულა, მაგრამ თქვენ რომ გაბრაზდეთ, ნუ შეიძლება სასტიკიც იყოთ და არ დაინდოთ ვინმე. ამიტომ ნურავინ ეცდება თქვენს განერვიულებას და თქვენს განაწყენებას. მოდით ახლა შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? როგორ ხედავთ ახლა? როგორ ხედავთ თქვენ ახლა ოშო ძენ ტარო? ნახოთ, აბა, თქვენ ახლა როგორ ხედავთ? თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, ახალი პერიოდი, და ეს პერიოდი ეხება ახალ ურთიერთობებს. უფრო სწორად, რაღაც შეიძლება ისევ დაბრუნებას, განახლებას, ურთიერთობის განახლებას. აბა, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ეხლა თქვენ ხართ მარტო და მოლოდინის რეჟიმში. აი, ნახეთ, შეხვედრა გეჩანთ ამ პიროვნებასთან და თქვენი ძალიან უზომო დიდი სიხარული. აი, ნახეთ, რაც ამოვიდა ლენორმანში, ის ამოვიდა აქაც. თქვენი შეხვედრა ჩანს აქ, ინდა იანის ენერგიები და თქვენი ერთად ყოფნა. მიწა და სამყარო გიწყობთ ხელს ორივე ენერგეტიკულად, ზევიდანაც, ქვევიდანაც, და თქვენი კმაყოფილება. და ნახოთ ახლა, რამდენად პერსპექტიულია ამ ურთიერთობის გაგრძელება. სასწაულია, ნახეთ, მეორე არკანი წამოვიდა ასეთივე, სადაც ორივე თქვენ ჩახართ, ინდა იანის ენერგიები. ეს ანალოგიურია თითქმის აი ამისი. აი, ნახეთ, უბრალოდ რა ხდება, იცით? აი, აქ ჩანს, რომ ურთიერთობას უნდა გაუფრთხილდეთ თქვენ. რამდენადაც ეს ამ ურთიერთობაში თქვენ უნდა დაინახოთ მეტი პოზიტივი, ძალიან დიდი პოზიტივი ამ ურთიერთობაში, ბევრი სიკეთე. და შეიძლება აქაც, ისევე როგორც პირველ ვარიანტში, აქაც იყოს რაღაცა უთანხმოება, კამათი, მაგრამ ეს კამათი და ის უთანხმოება განაბოროტი განზრახვებით კი არ არის. არამედ უბრალოდ რაღაცა, როგორც შეყვარებულთა შორის ხდება ხოლმე რაღაცა კინკლაობა რაღაც. არ აყვეთ ამ კინკლაობას, რამდენადაც ეს არ არის სერიოზული. ეს ურთიერთობა არ ღირს დარღვევად და დაშლად. რამდენადაც ძალიან კარგი ურთიერთობა გექნებათ თქვენ. შეიძლება ითქვას კოსმოსიდან და მიწიდან, აი, დედამიწიდან გაქვთ თანადგომა ორივე მხრიდან.
ესეთი იყო მეორე ვარიანტი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არგანი და შეინახოთ. ხო, ესეთი იყო ორი ვარიანტის პროგნოზი. რა ხდება თქვენგან შორს, ვისაუბრეთ, რა საბუმე თქვენზე, ვინ ნაღლობს თქვენს გამო. დალაიქეთ ვიდეო, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, ეს მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და აგრეთვე იმ ინფორმაციის მიმართ, რა ინფორმაციაც თქვენ მიიღეთ ეხლა თქვენ აი ამ ვიდეოდან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე გაფრთხილებული და შეიარაღებულიც. რაც შეეხება პერსონალურად აროს გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ წერია ყველაფერი ინფორმაცია, ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც განხორციელდება ვიდეოს არის საშუალებით ჩვენი გასაუბრება პერსონალურად აროს გაშლა. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში თუნდაც. დავთქვათ დრო, საათი და თქვენს შეკითხების საფუძველზე, თქვენი შეკითხების საფუძველზე გავშალოთ ტარო. უშუალო თქვენ შეკითხებზე მიიღებთ პასუხებს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებთ პირადად, როცა გამესაუბრებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.